ქეთი, დღეს ჩვენთან ალტერბრიჯში გვაქვს ძალიან საინტერესო დღე. გვესტუმრა ბევრი აბიტურიენტი. სწორედ ამიტომ დღეს უნივერსიტეტ ალტერბრიჯში იმართება ფსიქოლოგიის მასტერკლასი, რომელიც დაეხმარება ჩვენს აბიტურიენტებს მომავალი პროფესიის შეჩევაში. წამა, მოდი შევეხედოთ, ნახოთ რა ხდება. დღეს შეიძლება ითქვას, რომ ფსიქოლოგია არის ერთ-ერთი ყველაზე აქტუალური პროფესია და ეს ყველამ ძალიან კარგად ვიცით, იმიტომ რომ ბოლო პერიოდში გამოცდილებამ გვაჩვენა, რომ ადამიანები ასე მარტივად ვერ უმკლავდებიან იმ ტურბულენტობას, რომელსაც გარემო ასე უხვად გვთავაზობს. შესაბამისად, ალტერბრიჯისთვის ერთ-ერთი განსაზღვრული ფაქტორი, რატომაც ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ ფსიქოლოგიის პროგრამა შეგვემუშავებინა, სწორედ ის იყო, რომ ჩვენ დავინახეთ, რომ ბოლო პერიოდში ყველაზე მნიშვნელოვანი, ყველაზე მოთხოვნადი საჭიროება გახდა იმისა, რომ ადამიანებს ფსიქოლოგის დახმარება არა იმ კონტექსტში, როგორც ადრე განიხილებოდა, არამედ იმ კუთხით, რომ პიროვნული განვითარების ერთ-ერთი რაღაცა გარკვეული წამყვანი ხაზი გაჩნდა. და აუცილებლად ვიტყოდი ასევე ალტერბრიჯის ჯადოსნურ გარემოს, იმიტომ რომ აქ ნებისმიერი პროგრამა, ნებისმიერი სტუდენტი, ნებისმიერი მიმართულება არის მოწოდებული და ნებისმიერი პროფესორი არის მოწოდებული იმისთვის, რომ ყველა ვინც ალტერბრიჯის სივრცეში მოვა მიიღოს რუფასოვანი ცოდნა და განათლება და რასაც არის თავდაჯერებულობა, რომელიც მას ყველა პროფესიაში გამოადგება.